ერთ წელიწადში გამდიდრება თუ გინდათ, კოკაინის ბიზნესი უნდა დაიწყოთ. სხვა გზა არ არის. ანუ შანსი არ არის, რომ ლეგალური ბიზნესით ერთ წელიწადში გამდიდრდე. ეგ კი არა, 5-6 წელიწადი ალბათ იმისთვის დაგჭირდება, რომ სტაბილურობას მიაღწიო. ან 5-6 წელიწადში შენი ახლო მეგობრების 90%-ს დაკარგავ, იმიტომ რომ მაქედან, მაგ 10-დან 9 ადამიანს თუ დაკარგავ, 8 ფულს მოგპარავს და მეცხრე რაღაცა ნაბუზრობას გაიკეთებს, იმიტომ რომ შენი შურს. თმები ნაადრევად გაგითეთრდება, ხასიათი გაგიფუჭდება და რამდენიმე წლის მერე აღმოაჩენ, რომ უკვე ყველაფერი მოიბეზრე, ფული კი იშოვე ასე თუ ისე, მაგრამ იმდენიც არა, რამდენიც გინდოდა რომ ყოფილიყო, მაგრამ ნუ ეხა უფრო ახლოს ხარ იმ დიდ მიზნებთან და იცი რომ აწით ემს აუჩქარებ რა. ეგ არის. დაახლოებით 10 წლის თავზე უკვე სოლიდური ქონება გექნება და ეს ყველაფერი ისეთი სტაბილური იქნება, რომ ნელ-ნელა ესე დააგროვებ და ძალიან ბევრი რისკის, ბევრი ნერვიულობის და ბევრი წვალების შემდეგ და ბევრი ისეთი რუტინული საქმის კეთების შემდეგ, რომელიც საერთოდ არ არის სახალისო, მიაღწევ იმას, რომ generational wealth შექმნი.